Cartul business stand-a capșirebuli, პირველი სიახლე, რომელიც დღეს გვინდა გაგაცნოთ, შორეული ყაზახეთიდან ისმის. Ქართველი ანტრეპრენიორის მიხეილ ლომთაძის მიერ ყაზახეთში დაფუძნებული ფინტეკ კომპანია კასპი ამერიკის შეერთებული შტატების უდიდეს ტექნოლოგიურ ბირჟაზე, ნასდაკზე დაელისტება. Reuters-ის ინფორმაციით, პირველი საჯარო განთავსების თაობაზე კასპი ამერიკის შეერთებული შტატების ბირჟებისა და ფასიანი ქაღალდების კომისიას უკვე მიმართა, მაგრამ კონკრეტულად რამდენი აქცია დაელისტება ბირჟაზე ამ ეტაპზე უცნობია, მაგრამ ფასი სავარაუდოდ ლონდონის საფონდო ბირჟის ანალოგიური იქნება. Საერთაშორისო გამოცემის informațiile mari regulerele spus gazdamul document stana clubs pinte companii stana dampuzne blisada directorul Mihail Lomtadzis Erili romosist este americul birjaze dali spus mize zebzgan marta usta agnistan usram am nabijit compania ideu promet investors mistreba ce ca senep trom caspi sa jero compania romlis acțiile bil Londoni sa pundu birjaze uriate sa uci celis octombrie dani vajro pasalat companii zerti acțiile ce zena otmuzda tertmet nakhvar dolara ce izleba mim din arezli sam quartal si gazahuri companii este minda mogebam khuta stormete milioane dolari si ad generat ormuci plus მეტია ვიდრე შარშან. Პარალელურ თამაშამ კონტრაქტ კერძოდ 51%-ითაა გაზრდილი შემოსავალი, რომელმაც მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა. Finanțorii se aflăbi aris Sakartveloshi, radgan microsapinanso organizația Kristalma Sakartvelos Eronul Bankshi microbankis licenziis misaqebat ganatsadi ofitsialurad tsaradgina. Rogorc kompaniashi amboben, licenziis tsaradgenas cin uzgoda khangrzlevi da intensivuri protsesi, rata kompania shesabamis kanomdeblobas, regulatsiebse da sabankos sferos spetsifikas morgeboda. Kristalis ganatsadebit akhali licenziis miqebis shemdeg, kompaniis mizani arsebuli brendis, mokhvareblebis kselisa da infrastrukturis ganvitareba ikneba. Mishnelovani nabi ჯების გადაზმა იგეგმება პროდუქტების დივერსიფიკაციის და ციფრული არხების განვითარების მიმართულებითაც. Კომპანიის ვარაუდით, წარსგენილ განაცხადს საქართველოს ეროვნული ბანკი 6 თვის ვადაში განიხილავს. 2023 წელი განსაკუთრებით წარმატებული და გამორჩეული იყო კომპანიების მიერ ობლიგაციების გამოშვების კუთხითაც, რადგან გასული 12 თვის განმავლობაში ქართულმა კომპანიებმა კუმულაციურად მილიარდ 100 მილიონი ლარის ობლიგაციები განათავსეს. კომპანიების მიერ ამ ფინანსური ინსტრუმენტით სარგებლობის შესახებ ჩვენ საქმიან საღამოში მთელი წლის განმავლობაში გიყვებოდეთ, მაგრამ ახლა კიდევ ერთი განთავსების შესახებ უნდა მოგიყვეთ. ეგეთას 30 მილიონი დოლარის ექვივალენტი მულტისავალუტო ობლიგაციების პროგრამისადმი ინვესტორების გადაჭარბებული ინტერესთან გამომდინარე, კომპანიამ ახალი 20 მილიონი ევროს ექვივალენტი მულტისავალუტო პროგრამა გამოაცხადა, რომლის ექსკლუზიური საინვესტიციო ბანკი კვლავაც გალთენ თაგარტია. როგორც ეგეთაში ამბობენ, გადაჭარბებული მოთხოვნიდან გამომდინარე ახალი პროგრამის ფარგლებში გამოშვებული 7 მილიონიანი ტრანში გაუმჯობესებულ ფასად, კერძოდ 6.77%-ში განთავსდა. Transacțiis vada 2 წელიწადში შეადგენს, ხოლო მოზიდული სახსრები კომპანიამ არსებული საბანკო სასესხო ვალდებულებების რეფინანსირებას მოახმარა, რის შედეგადაც გაუმჯობესდა კომპანიის დაფინანსების პირობები. 2023 წელი წარმატებული იყო ქართული სადაზღვევო სექტორისთვისაც. 2023 წლის ბოლოს სექტორი სავარაუდოდ მილიარდიან პრემიას გადააჭარბებს. Ამ თანხაში პირველ ადგილზე ისევ, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის მიმართულება. Მაგრამ გაიზარდა აგრეთვე ავტოდაზღვევის მოხმარებაც, რომელმაც შემოსავლიანობით წელს მეორე ადგილი დაიკავა. Წამყვანი მიმართულება კვლავაც არის ჯანმრთელობის დაზღვევა. Ცოტა გაუმჯობესებულია ზარალიანობის თვალსაზრისით მდგომარეობა ჯანმრთელობის დაზღვევაში, უფრო კარგად აკონტროლებენ კომპანიები მიწოდებას, სერვისების. გაიზარდა ავტოდაზღვევაც, უკვე მეორე სახეობაა თავისი მოცულობით, თუმცა აი კარგად ჩანს ავტოდაზღვევის მაგალითზე სად ვართ რეალურად. 1.700.000 მანქანა რეგისტრირებული საქართველოში და სადღაც 110.000 ყავს დაზღვეული. ზრდა არის, მაგრამ ჯერჯერობით მნიშვნელოვანი ეკონომიკური გავლენისგან ჯერ შორს ვართ, მაინც ჩვენი საზოგადოება მთლიანობაში ჯერ ძალიან დაუცველია. Visual Group-მა წინასა ახალწელს 1 დღის განმავლობაში Subway-ის 6 და Wendy's 1 ახალი რესტორანი გახსნა. Subway-ის რესტორნები გაიხსნება როგორც თბილისში, ასევე თერჯოლის და არგვეთას მონაკვეთზე არსებულ დასვენებისა და მომსახურების ცენტრებში. Wendy's-ის ახალი ფორმატის კიდევ ერთი ამერიკული რესტორანი კი თბილისში, ვარკეტილის უბანში გაიხსნა. განახლებული დიზაინის უახლესი ტექნოლოგიები დახჭურულ რესტორანში drive-thru ფანჯრებითაა აღჭურვილი, რომლებიც მოხარებელს 24/7 რეჟიმში მოემსახურება. ამ დროისთვის ეს Wendy's-ის რიგით 19 რესტორანია საქართველოში, ხოლო Visual Group-ი ჩვენს ქვეყანაში ჯამში 117 რესტორანს მართავს Subway-ის, Wendy's-ისა და Dunkin'ის ბრენდების ქვეშ, რითაც ქვეყნის სარესტორნო ინდუსტრიაში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. 2023 წლის 11 თვეში საქართველოს საექსპორტო პროდუქტებს შორის ღვინო მეორე ადგილს იკავებს, რაც გასაკვირი ნამდვილად არ არის, რადგანაც ეს პროდუქტი ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ეკონომიკურად, არამედ სიმბოლურადაც. ოფიციალური სტატისტიკით წელს ქვეყნიდან
139 მილიონი დოლარის 83000 ტონა ღვინო გაიყიდა. Როგორც კომპანია პადაგონის დამფუძნებელმა გიორგი სალაყაიამ BMG-სთან განაცხადა, მიმდინარე წელს კომპანიამ ექსპორტი 42%-ით გაზარდა, ხოლო მომავალ წელს ამ აჩვენებლის დამატებით 10%-ით გაზრდას გეგმავს. Patagonis დამფუძნებლის განცხადებით, 2023 წელს კომპანიამ 12.800.000 ბოთლი აწარმოა, რომელთა უკვე სრული უმრავლესობა გაყიდულია.